21 საუკუნემ სრულად სხვა გამოწვევების წინაშე დააყენა არამხოლოდ კაცობრიობა, არამედ მეცნიერებაც. პრაქტიკულად ჩვენ სრულად ახალ სამყაროში მოგვიწია ცხოვრება და შემოქმედება, ვინაიდან პრაქტიკულად 21 საუკუნეში შეიცვალა მეცნიერების ფილოსოფია, გაგება იმისა, თუ რა არის კვლევის რესურსი, რა არის კვლევის მეთოდი, საერთოდ კვლევის როგორც პროცესის რეინტერპრეტაცია მოხდა. შესაბამისად, ციფრული სამყაროს არსებობა მოითხოვა ქართული ენისაგან ზუსტად ისეთივე ფუნქციონირების, ისეთივე ასპარეზის ათვისება, როგორც ეს სხვა ენებში გვაქვს. თუ ადრე ენათა კლასიფიკაციის პარადიგმა იყო ასეთი დამწერლობის მქონე ენა, დამწერლობის არმქონე ენა, ვთქვათ, ენათა ოჯახების მიხედვით კლასიფიკაცია, ან ენათა ტიპოლოგიური კლასიფიკაცია, რელაციური კლასიფიკაცია და ასე შემდეგ. ქართული მოგეხსენებათ აგლუტინაციურ ენათა ჯგუფს მიეკუთვნება. ეს იმას ნიშნავს, რომ სიტყვები ერთმანეთთან მჭიდროდ არიან დაკავშირებული მორფოლოგიურ დონეზე და მორფოსინტაქსურ დონეზე. შესაბამისად, დღეს კლასიფიკაციის სრულიად ახალი პარადიგმა შეიქმნა. დღეს მნიშვნელოვანი არის ენის სტატუსი, რა სტატუსი აქვს მას, არის საერთაშორისო ენა, სახელმწიფო ენა, რეგიონალური ენა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი გახდა ის გარემოება, რამდენად ფუნქციონირებს და რამდენად სიცოცხლის უნარიანია დღეს ენა, და შეიქმნა ახალი პარადიგმა საფრთხეში მყოფი ენები და დაცული ენები. და საინტერესო ის გახლავთ, რომ თუნდაც არსებობდეს ენა, რომელსაც აქვს, ასე ვთქვათ, მაღალი იურიდიული სტატუსი და არის სახელმწიფო ენა, ეს არ ნიშნავს ავტომატურად იმას, რომ ის საფრთხეში მყოფი ვერასოდეს ვერ იქნება და რომ ის არის დაცული. იმიტომ რომ დღეს ციფრული სამყაროს შექმნამ, ციფრული ტექნოლოგიების განვითარებამ ყოველდღიურობაში შემოიტანა ენის ციფრული გამოყენების აუცილებლობა. და შესაბამისად, თუ რომელიმე ენა ვერ აკმაყოფილებს ამ სტანდარტებს, ის უბრალოდ ამოვარდება საკომუნიკაციო სივრციდან. მარტივად რომ ვთქვათ, დღეს ჩვენ ვცხოვრობთ რეალურ სამყაროში, თუმცა არსებობს ვირტუალური პარალელური სამყარო, და თუ ჩვენ არ ვიძებნებით იგივე სოციალურ ქსელებში ან უბრალოდ Google-ში, თუ არ იძებნება ჩვენ შესახებ ინფორმაცია, შესაბამისად არც ვარსებობთ. ამიტომ თუ ქართული ენისათვის არ იქნება შექმნილი თანამედროვე ტექნოლოგიებით გაწყობილი მაღალხარისხოვანი სამომხმარებლო სივრცე, ქართულ ენასაც, ისევე როგორც ბევრ დამწერლობის არმქონე ენას, შექმნება საფრთხე იმისა, რომ ის ამოვარდება საერთაშორისო გამოყენებიდან, არამხოლოდ საერთაშორისო გამოყენებიდან, ასევე ადგილობრივად. ჩვენ ძალიან მცირე ერი ვართ, 3 მილიონ ნახევარი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ჩვენი ენის შენარჩუნება, იდენტობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ერის იდენტობას ქმნის, როგორც ილიამ დაგვიბარა, ეს არის ენა, სარწმუნოება და მამული. და ენას ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ამ სამკუთხეში, იდენტობის აი ამ სამკუთხეში. ამიტომ ყველაფერი უნდა გავეკეთოთ იმისათვის, რომ ქართულმა ენამ შეძლოს სრულფასოვანი ფუნქციონირება ციფრულ სამყაროში. აქ დგება კიდევ მეორე საკითხი, საკითხი იმის შესახებ, როგორ უნდა განხორციელდეს სწრაფად და ეფექტურად ქართული ენის ტექნოლოგიზაცია. არასოდეს მეცნიერება ისე ახლოს არ ყოფილა ბიზნესთან, როგორც ეს არის დღეს. ის, რასაც ქმნიან ლინგვისტები მოდელების სახით, თეორიული სახით, ძალიან სწრაფად პოულობს გამოყენებას სწორედ ყოველდღიურ ცხოვრებაში სხვადასხვა ტექნოლოგიების სახით. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანი გახდა მეცნიერების კავშირი სამომხმარებლო სივრცესთან და უმეტესად ეს არის ბიზნეს სექტორი. დღეს ჩვენ ღია მეცნიერების საუკუნეში ვცხოვრობთ და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ჩვენ წვდომა გვაქვს არამხოლოდ საკუთარ ჩვენს მიერ შექმნილ პროდუქტთან, არამედ ყველა იმ პროდუქტთან, რომელიც სხვა ჯგუფების მიერ იქმნება. ჩვენ გვაქვს გაცვლა როგორც რესურსების, ასე მეთოდების, პროგრამების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და დღეს ღია მეცნიერება, ეს არის ერთადერთი გზა ზოგადად მეცნიერების განვითარებისა. მაგრამ აქ დგება ერთი საკითხი, ის, რასაც ქმნიან მეცნიერები. აი ეს რამდენად შეიძლება იყოს თავისუფალი გამოყენების რესურსი კომერციული სტრუქტურებისათვის, ვინაიდან
მაგალითად ქართული ენის ეროვნული კორპუსი ღია რესურსია, მაგრამ ღია რესურსი ამდენად რამდენადაც შეუძლია ნებისმიერ ადამიანს შევიდეს ქართული ენის ეროვნულ კორპუსში, ჩაატაროს კვლევები, ის არის ღია და ხელმისაწვდომი ყველასათვის. მაგრამ როდესაც დგება საკითხი, ეს ჩვენს მიერ შექმნილი კორპუსი როგორც რესურსი გადავცეთ თქვათ იგივე ბიზნეს სექტორს, რომელიც ამისგან ქმნის ბიზნეს პროდუქტს და რომელსაც იგი ყიდის და რასაკვირველია ეს ასეც უნდა იყოს, აი სად არის თქვათ დაცული აქ სწორედ ეს ბალანსი, როდესაც მეცნიერები, რომლებიც ამ რესურსს ქმნიან, რა მონაწილეობას იღებენ მეორე ნაწილში, იმიტომ რომ ძალიან ძნელია დღეს თანხების მოზიდვა იმისათვის, რომ განახორციელოთ მეცნიერული კვლევები. ამიტომ უნდა დაცული იქნას ერთის მხრივ მეცნიერთა ინტერესები და მეორეს მხრივ რასაკვირველია ბიზნეს შესაძლებლობები, რომ მათ გამოიყენონ თავიანთ, ასე ვთქვათ, პროდუქტებში ის მეცნიერული კვლევის შედეგები, რომელსაც ქმნით ჩვენ. აქ კიდევ დგას ინსტიტუციონალურ დონეზე საკითხი. მაგალითად, ის რესურსები, რომელიც იქნება იგივე ხელნაწერთა ინსტიტუტში, ლიტერატურის ინსტიტუტში, ენათმეცნიერების ინსტიტუტში, აი საკითხს ასესვამენ ამ ინსტიტუტის წარმომადგენლები, რომ ეს არის ჩემი პროდუქტი და რატომ გავაზიარო ის და რატომ მივცე სხვას. ჩვენ თუ არ გავაცნობიერებთ იმ გარემოებას, რომ ის პროდუქტი, რაც იქნებოდა საუკუნეების მანძილზე და არამხოლოდ მე-19 და მე-20 საუკუნეში, არამედ დიდი ხნით ადრე, მთელი ჩვენი დამწერლობა, რასაც ასე ვთქვათ, ეფუძნება, ეს ეროვნული კუთვნილება, ეს არის ერის სულიერი საგანძური, რომელიც ქართველი ერის არის. ამიტომ ის რესურსები, რომელიც სხვადასხვა ასეთ ინსტიტუციებში იქნებათ, მუზეუმებში ინახება, ეს ერის კუთვნილებაა და დღეს ჩვენ თუ არ გავერთიანდით და ჩვენ თუ ყველამ ერთიან ციფრულ სივრცეში არ მოვაქციეთ ჩვენი ეს საგანძური, რომ ის ხელმისაწვდომი იყოს ჩვენთვის და ასევე ჩვენი უცხოელი კოლეგებისათვის, მაშინ ჩვენ გაგვიჭირდება ინტეგრაცია და მე ეს მინდა სწორედ საქართველოს ევროპის ინტეგრაციის კონტექსში განვიხილო, იმიტომ რომ ეს არის დღეს არსებობის და განვითარების ერთადერთი გზა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფომ უნდა იზრუნოს ამ საკითხის საკანონმდებლო დონეზე დარეგულირებისათვის, იმიტომ რომ აღარ გაჩნდეს საკითხი, მაქვს თუ არა მე გამოვიყენო ამ მუზეუმის ციფრული რესურსი, ან ვთქვათ, ორმა ინსტიტუციამ გამოიყენოს ის რესურსები, რომლებსაც ისინი ქმნიან. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხია, ეს არის სტანდარტიზაციის საკითხი, იმიტომ რომ როდესაც ასე დაბნეულად ყველა კვლევითი ინსტიტუცია ქმნის თავის ციფრულ რესურსს, თავის ბაზას, თავის ბანკს, იგი საკუთარ, ასე ვთქვათ, სტრუქტურას ამუშავებს და სწორედ აი ამ თავის მიერ შემუშავებული სისტემის ფარგლებში ახდენს მის გაციფრებასაც, მის აღრიცხვასაც, მეტამონაცემების დართვასაც და ასე შემდეგ. და ჩვენ რომც მოვინდომოთ დღეს და ყველა ინსტიტუციამ რომ თქვას, რომ მოდით ერთად ვიმუშაოთ ჩვენ და მოდით გავაერთიანოთ ჩვენი რესურსები, მათი გაერთმნიშვნელიანება გაჭირდება, იმიტომ რომ ისინი სხვადასხვა სტანდარტის გამოყენებით არის შექმნილი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დღეს მოვიდა დრო, თუ ჩვენ გვინდა სრულფასოვანი ინტეგრაცია მოვახდინოთ ევროკავშირში და ევროკავშირმა კი არ მიგვიერთოს ჩვენ, არამედ ჩვენ შევიდეთ სწორედ იმ საგანძურით, რაც ჩვენ შეგვიძლია, ჩვენ გავამრავალფეროვნოთ ევროკავშირის, ასე ვთქვათ, თუნდაც არამატერიალური კულტურა და სამეცნიერო სივრცე, ჩვენ უნდა შევქმნათ საერთაშორისო გამოყენების ციფრული სივრცე, სადაც მთელი ჩვენი ეს კულტურული მემკვიდრეობა იქნება საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით გაწყობილი, რათა ის ხელმისაწვდომი გახდეს ასევე უცხოელი და მთელი მსოფლიოს მასშტაბით მეცნიერებისათვის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გარკვეული გზა, გარდა იმისა, რომ ჩვენ მეცნიერულად ვმუშაობთ და ბიზნესი ქმნის ბიზნეს პროდუქტებს, გარდა ამისა საჭირო არის სახელმწიფოებრივი მიდგომა, რომ ჩვენ ძალიან სწრაფად გავიაროთ ეს ეტაპები, იმიტომ რომ ეს ყველაფერი აფერხებს ქართული ენის ტექნოლოგიზაციას და ჩვენ ძალიან ბევრი დროც არა გვაქვს, ჩვენ ძალიან სწრაფად უნდა გავიაროთ ეს ეტაპი, რომ ღირსეულად შევიდეთ ევროკავშირში.